მოგესალმებით. რამდენიმე დღის წინ ჩვენ ვისაუბრეთ თბილისის ეკოლოგიაზე და ასევე შევეხეთ ტრანსპორტის თემას, უსამართლო პარკირების სისტემას, მუნიციპალური ტრანსპორტის განახლების საჭიროებას, მის პოპულარიზაციას და კომფორტის უზრუნველყოფას. ასევე ვისაუბრეთ იმაზე, რომ აუცილებელია ავტობუსების ჩანაცვლება, მეტროს განახლება, რეაბილიტაცია და ახალი საბაგირო ხაზების დაგეგმა და შემდეგ მათი მშენებლობა. დღეს მინდა უფრო დეტალურად გაგაცნოთ ჩემი ხედვა ქალაქის სატრანსპორტო პოლიტიკაზე. პირველი, რაც მნიშვნელოვანი და აუცილებლად გასაკეთებელია, უნდა შემუშავდეს ტრანსპორტის განვითარების ერთიანი ხედვა. ასეთი ხედვის გარეშე მგონია, რომ მხოლოდ ერთ წერტილში ლოკალურად მოგვარებული პრობლემა აუცილებლად კვლავ იჩენს თავს და გადაინაცვლებს სხვა ადგილას. ჩემი მერობის პირობებში შეიქმნება სატრანსპორტო სტრატეგია, რომელიც მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება ქალაქის ურბანულ განვითარებაში. სწორედ ამ სტრატეგიის გათვალისწინებით მოხდება სამშენებლო ნებართვების გაცემა, რათა ქაოტურმა მშენებლობებმა არ დაახშოს ქალაქის სატრანსპორტო არტერიები. მოხდება ახალი ხიდებისა და ესტაკადების მშენებლობა, საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება, არსებული სამარშრუტო ხაზების გადახედვა და ახალი მარშრუტების დამატება, თბილისის რკინიგზის ტერიტორიის გამოთავისუფლება და მისი ქალაქის ინტერესებისათვის გამოყენება. საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება კი ნიშნავს, რომ მისი მომსახურებით მეტი ხალხი სარგებლობს და ინდივიდუალური ტრანსპორტის საჭიროება, რა თქმა უნდა, ნაკლები იქნება. რაც მნიშვნელოვანია როგორც ეკოლოგიისთვის, ასევე ქალაქის საცობებისგან გასათავისუფლებლად. საცობების განტვირთვის მიზნით ასევე დაინერგება თანამედროვე ტექნოლოგიები, სპეციალური პროგრამა, რომლის მეშვეობითაც მუდმივ რეჟიმში მოხდება თბილისის ქუჩების მონიტორინგი, გადატვირთული წერტილების გამოვლენა და მათი გადაჭრის ოპტიმალური გზების დასახვა. მე მგონია, რომ მხოლოდ ასეთი კომპლექსური მიდგომის შემთხვევაშია შესაძლებელი თბილისში საცობებისა და მთლიანად ტრანსპორტის პრობლემის სტრატეგიულად გადაწყვეტა. მე ჯერა და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩვენ ამას შევძლებთ. შევძლებთ მხოლოდ ერთად დგომით. და ჯერა, რომ თბილისი ძალიან მალე იქნება სიცოცხლის სავსე ქალაქი. აბადროებით.